მთავარია. არასოდეს მითამაშია ისტორიულ დრამაში. ეს საოცრად ამაღელვებელია. უი, ხო? ლანჩი. ბოლო წუთამდე არასდროს ვიცით სად მივდივართ. როგორც წესი. კარბონარა, გარე სივრცე, ბრუნო. იპოვე ცხოველების მიმართ მეგობრული იტალიური რესტორანი გარე სივრცით ჩვენ სიახლოვეს და გაუგზავნი ანას. ვაუ! გააგზავნე. მეგონა ძებნაში მთელ დილას დავკარგავდი, მაგრამ სულ ეს იყო. როგორ იპოვე ეს ადგილი? იდეალურია. უმარტივესად. ხვალ? ერთი დღე ვიდეოსთვის ძალიან ცოტაა. მაპოვნინე ადგილი ისტორიულ შენობაში. საჭიროა ვინტაჟური გარემო და ტერასა. უი, ხალხო, საოცარი ფაქტი. ოკეი, იცოდით, რომ ადრე მაღალი კლასის ქალები ატარებდნენ უზარმაზარ ექსტრავაგანტურ ვარცხნილობას, რომელიც გაფორმებული იყო ყვავილებითა და უცნაური პატარა გემებით. რა საოცრებაა რა? რა სიგიჟეა? საიდან იცი ეს ყველაფერი? უბრალოდ ჭკუიანი ვარ. ეს 21 საუკუნეა. გამოიცანით რას ვაკეთებ? მიხდება? იდეალურია. ოკეი, მოემზადე? დავიწყეთ. ეს შეიძლება დილით მომხდარიყო, სანამ ვარსკვლავები ციდან გაქრებოდა. ჩემო მეგობრებო, მე დავბრუნდები. საოცრად გამოიყურები ღმერთო ჩემო. შეხედე ვარსკვლავებს, როგორ ანათებენო ღმერთო. მაგრამ ისე ვერა როგორც შენ. დღე მხიარული გამოვიდა, მეგობრებთან ერთად ძალიან კარგი ვიდეო გადავიღე და ეს უმშვენიერესი კაბა მეცვა. რა იქნება შემდეგი? მე ამისთვის მზად ვარ. ესეც ასე მეგობრებო.